ბიძო ხალხზე რომ არ ზრუნავ. ნეტარ ისი ბრალია. შეგაიკაცო ერთხელ ცადე, იქნება და კაია. ჩვენთან აღარ შემოდის უკვე ინვესტიცია. ზატო თავისთვის ყიდულობს პიკასოს და ტიციანს. პანორამას აშენება ბიძოს ძვირი უჯდება. გონი ამ კაცს იდეები ზურგის ტვინში უჩნდება. მალე გაზის მანქანებით ვიგრიალებთ თემქაზე. ადრე რუსის მკერს ვკოცნიდით, ეხლა ვკოცნით ჩექმაზე. მიშა კიევში დანიშნეს, ხალხს გეშველოთ ლიჟბიო. უკრაინაში ხარობენ, უკვე ჩვენს ყავს გიჟიო. თქვენი სესხი გაიზარდა, ბანკმა ასე მომწერა. ნეუჟელი ძროხავს გავარ? აბა, რატო მომწერა, ნუ? მერიაში რაც კი ხდება, თბილისისთვის შოკია. დავიჯერ რომ მარტო ჭამდა, ჯოკია ბოდოკია? კამოშე ცოცხლებს ჭამა ენატრებათ, გარდაცვლილებს საკურთხი. ამათ კიდე ჩაიჯიბეს პრემიები ნაკურთხი. ამ წამლების გაძვირებამ ყველას მაგრად გაგვიდო. თირკმელზე რომ ვიმკურნალო, ღვიძლი უნდა გავყიდო. ბებო ცუდად გამიხდა, ვეღარ გამიღიმია. ვატყუებ და ორ ბიცს ვასმევ, ვითომ ანალგინია. ლუკა პაპაც წამალს ითხოვს. კაცი არ ყავს გამგონი. ბოლოს ჩაილაპარაკა. ფუი მოგით პატრონი.